მეგობრებო, მე ვარ მის ლაშა და დღეს დაგიბრუნდით მეხუთე ეპიზოდით, ქარ პარკინგის ჩვეულებრივი ცხოვრების მეხუთე ეპიზოდით. წინა ვიდეომ ბევრი გამომწერები მომიმატა, მალე ავალთ 50 გამომწერზე და მოკლედ ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებათ, ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ. ეს მანქანა გავაკეთე გუშინ რომ დამევტვრა და მოვდივარ და ახლა დღეს დავილაპარაკები მაგას. ახლა მაქვს 30,000 დოლარი რა. ხო, ახლა მოდი დავურეკოთ. ერთი წუთით ტელეფონი ამოვიღო ჯიბიდან. ხო, მოკლედ დავურეკოთ ახლა. ალო, გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ? მეც კარგად და აი იმ გარაჟის, ანუ სახელოსნოს თაობაზე გელაპარაკებით და მოხვალთ, რომ შევთანხმდეთ ფასზე და ყველაფერს. აი ახლო ვარ და მოვა. კაი, ამ რაიონში ხართ ხო? ხო, აი მოვა. კაი. მოვა ახლა ესეც. აი, ჩემი იმენა გიჟია რა, ლომია ეს მანქანა. ой, ბლია. ამალე მოხვედით ბატონო. მოხვედით? კი. აი ეს მინდა რა, ეს ორი რო არის ეს. ორი. კი, ორივე მინდა. ხო, ეს 1,500,000 იღის, ხო? კი. ხო, აი ეს მინდა და განვადებით რო შევიძინო, ხო შეიძლება? ხო რა, ეს მანქანა მინდა რა. მანქანა რა გაკვირდა? გარაჟი, ხო. გარაჟი. ხო. რამდენი თქვით, იმდენად გაგატარა. კაი, ხო, 1,500,000-ად, ანუ? კი. ცოტა ლამაზად რო გამოიყურებოდეთ. ასე როგორი მხიარული კაცი, ვაიმე რა დაბალი ყოფილი ხარ ჩემ შედარებით. მაღალი ვარ რა დაბალი. აი, პროსტა ანუ ფოტო უნდა გადაგიღოთ ერთი წუთი. დადექი მან. დაიცა. დადექი მან. ერთი წუთი ბიჭო, ნუ ცეკობ. გადაგიმონდა. აი ეს კარგი მშვენიერი ფოტო გადაგიღე ბრატ. მადლობა. ხო. კაი, მაშინ ვიყიდოთ, ხო ეს ვიყიდი, კაი. ხო რა. კარგი, ესეთი კეთი. ხო, ესეთი კეთილი ადამიანი ხო წამომყევით მე ახლა თაჯექი თქვენს მანქანაში. წამომყევით მე. წამომყევით. ესეთი კეთილი ადამიანი რო ხართ. მოდიო. ეს რა არის ბიჭო? სად ხართ? აგერ. რა მაგარი მანქანა ყავთ? ხო, ვიცი მაჩუქეს. ზაშო საწამიყვანო რა. რატო? რა ვიცი, რა ამიყოვა? უნდა დაგპატიჟო სადღაც, წამომყევი მეთქი ბიჭო. მეგობრებო, თქვენ დალაიქეთ ვიჭვილი ვიდეო. წამომყევი მეთქი ბიჭო. დეიცა მოუბრუნტიალე. ესე თქვი რამ ხელა ხმა გაქვთ კაცო, გემოდები, სად არის ეს კაცო? სად ხარ წასული? არა, შემგავ. მე მეორე ხარ წამომყევით. ტარება ხო იცით თავარი. რა ქვიათ ისე რომ გაგმეცნო კაცო, ეს თუ დამავიწყე. რა ქვია? კაი, მეგობრებო, ამას ვქეთ მირზა ეს. კაი, მირზა კასახელია და ეცოდეთ. ხო. ამას ისე თქვენ სპორტის რამე გაგიგებათ? კი. ჩამოდით ერთ წუთი, ჩამოდით. რა ცეკვა ბიჭო, კახელა კაცი. ჩამოდი. აუ, გამიქრაშა ბიჭო თამაში. ჩამობძანდით ბატონო, ჩამობძანდით. ჩამობძანდით აქ. ჩამობძანდით. რაღაცა უნდა გავაკეთო და მიყურეთ ეხა. აუ, მიყურეთ ბიჭო. მიყურე, მე მიყურე ლამაზად. აი შენ ეს იცი ბიჭო? აი ეს. ოპა, 1 2 3. ესეთებს აკეთებ. ესეთებს აკეთებ. კაი. აი ამას აკეთებ, დეიც. ეს ტაშის დაკეყვილა იცის. არა, ეს აი, დეიც. ასე იცი უკვე? აი შენ თუ ამას გაკეთებ, აბა, შარტა. მიყურე ბოლომდე. შარტას ვაკეთებ. აი მიყურე ბოლომდე. ერთი ეგ ვიცი, ყველა მიცის ეს ბიჭო. აი წავედი, კარგი, წავედი. კარგი, უნდა გეჩხუბო, მოდი აქ. ჰა. მე არ მაგაცო. კარგი, წამოდი, კაი, ხო ესე მოდი. არ იცი. აუ, მეორე მხარეს დავჯექი. და დამტეული მაქვს მანქანა ავარიაში მოხდა. წამო ბიჭო, წამო უნდა დაგპატიჟო რა. შენთან ერთად. ხო არ გინდა ჩემი მეგობარი გახდე ესე იაფად რომ მოვყიდე. წამო ძმა. და ერთად გადავიღოთ თუ დალაიქებენ ვიდეოს. ხო რა. ერთად გადავიღოთ. წამო ბრატ. წამო შენ სად დაგპატიჟო ეხა? წამო. ეს სადაური ხო? ნაკაური ვარ კაცო. აუ ეს ის ბურგერი წამ ეს არის ეს. სამოვიდე? აუ ბიჭო. გაქრაშა თამაშმა ძმა, აქ შემოდი ბრატ. ეს არის ჩემი ორიგინალი საბურგერე რა. ეს შენია? ხო ბიჭო, აბა ვისი. რა მინდა? რა გინდა და დაგპატიჟო ბურგერები. კარგი, ჩამობძანდით. ხო, აი რამდენი ხალხია რა. ჩემი საბურგერი არ არის, პროსტა ის არის რა. ვიცნობ აქაურ ხალხს, ზემობძანდი, შემობძანდი კაცო. მოდი აქა. მოდი ხარ, კაი. უკაცრავად, ერთი ცალი ბურგერი მინდა. სად მიდიხარ კაცო, ველაპარაკები კაცო? ველაპარაკი ბუდეში. ხო, ორი ცალი ბურგერი მინდა, ორი ცალი კოკა-კოლა და ორი ცალი ფრი, კარგით? ხო და რაიმე ტომატი რაღაცა გამოვაყვანოთ. შაურმა ბიჭო. კაი, შაურმაც იყოს მაინც დღეს გშია. წამოდი აგერ დამიჯექი კაცო. დაჯექი აგერ ჩემ ძეს. სად ხარ ბიჭო წინ დაჯექი? კაი, აბა მომიყევი შენ ცოლი გყავს? ცოლი დამეხმ. აუ რა სამწუხარო ამბავია. აი მე გარეთ გავყეთავი. ასე? არა კაცო, წამოდი ერთი და აღარ გშია რა, წამოდი ერთი. დაიკიდე ჭამ. ჩემთან წამოდი აღარ გვინდა. ჩემთან წამოდი სახლში. ჩემთან მანქანაში ჩაჯექი. ჩემთან მანქანაში ჩაჯექი. მე მინდა ჩემ მანქანაში. აუ ეს ვინა? თუ აქ მერე მოვალ. მერე მოგიყვან კაცო, დაჯექი. თუ რამე მერე შენც გამაკატავ შენ. წამოიხა, ჩემი სახლის გზა კი არ ვიცი, მაგრამ მაინც მიგიყვან. ხო და ხვალიდან უნდა დამეხმარო შენ მანქანები უნდა ჩამომაყვანინო. საიდან და თურქეთიდან. მანქანები უნდა ჩამოვიყვანოთ. მანქანა რა უკვე, მანქანა რა, მანქნები რა, ანუ მანქანა უნდა ჩამომაყვანინო შენ. აუ მაგრამ იქ რაშას ვიყო. მანქანას ჩამომაყვანინებ შენ. ხო, მანქანა უნდა ჩამომაყვანინო შენ. გამიგე? ის. ხო და გავაკეთებ და ფულს ვიშოვით რა. მოდი მეგობრები გავხდეთ. აუ შევასკდი. გინდა? მეგობრები რო გავხდეთ? უკვე არ გავხდით კაცო წაღა. ხო, დამალ მე ყველაფერი მოვიწყდი. კლეროზიანი ხარ? არა. აბა რატო გავიწყდი? რა პირბადე გეკეთე? კაცო რა ახალი გამოსული. არა, ახალი გამოსული ვარ მე რა სადრიფტავი? ანუ ცოტა არ ვიცი რა. ძაღლი ხო არა ხო? კი, ბობი ქვია. არ მიგიმინეს რა. არა კაცო, არ გიკმეს, მაგრამ წარეთ არა. ხო, ეს არის ჩემი სახლი, სად არის ეწოდება და მოვიწყდა. აქ მოვიდე? ერთ წუთი უნდა გამოხვიდი, აქ არის ჩემი სახლი. მე ქრაშავს ბიჭო თამაში რა ვქნა. ხო. აქ შემოდი ერთ წუთი ჩემ სახლში ახლა. დაგიბრუნდებით მეგობრებო ორ წუთში. მოდი კაცო სახლში სად გარბოდი კაცო. ნუ გეშინია ძაღლი შემოდი. აი ასე უყური, აი ასე. სადა? აი მე. ხო დაგიბრუნდით მეგობრებო. მირზა ძმა შემოდი. ეს არის შენ დაიძინება აქ, მოდი. მომყე სახლი მეორე სართულზეა. შენ თვინ ოთახი მაქვს კაცი და რა. ეს აკვან ვეძებ სად არის? აკვანი რა ჩმინდაო. უნდა დაგაძინო შიგნით. აგე რა. აგე რა შემობრატ. აი ეს იქნება შენი საძინებელი. კაცო, აქ რა მინდო. შენი საძინებელი ოთახი. შენი შეყვარებული შევდი აქ. კარგი ხო აგე დაიძინე აჰა. სად? აი ეს მინდა. ცოტა დასალაგებელი მაქვს, მაგრამ ახალად საავადმყოფოში ვიყავ ვერ დავალაგე. წამო ერთი გავისეინოთ რა. წამოდი, მანქანა ჩამოვიყვანოთ თუ მერე შემდეგ ეპიზოდში ჩამოვიყვანოთ. შემდეგ რა? აბა ეხლა რა ვქნათ კაცო? ახლა? ხო. ახლა რა ვიცი მე. წამოდი პოლიციაში რომ მე მუშაობდი და განახო სად არის. მეც მინდა. გარაჟი გავა. აღარ მუშაობ კაცო, ავარიაში მოხვდი და მე აღარ გარაჟი მოვკვდი. გავა კაცო, გარაჟი. ბიჭო, ნუ აღე მე ამას დაკეტვა უნდა რა. წამოვიდი. წამო შენ არ იცი პოლიციის გზა რა უნდა წამოვიდი. მეგობრებო, ამ ბიჭს ახალი ჩამოსული ამ ქალაქში და არ იცის არაფერი. და პირველი ფული როდის გადაგიხადო, ანუ 7 დღეში ერთხელ? და დღეს რომ გადამიხადო. ჯო დღესთვის 30000 მაქვს მარტო. კარგია, როცა ბევრი გექნება მაშინ. კარგი ხო? ის არ არის პრობლემა, არამე არ არის, მა. კარგი ძმა. როცა გინდა მაშინ. ესე ორივე მანქანით რო დავდივართ და ბენზინის ფულს ვიხდით. ის რო ვქნათ ეგრევე ერთი მანქანით წავიდეთ ხოლმე. ჰა, ხო ისი რა. მეც აუ რამდენი გვიარია ბიჭო ამ ქალაქში. ხალხი რატო არ არის? ხალხი რატო არ არის? მოდი მანქანას დავტივოთ. კარგი ხო, დატი. ოღონდ მომიყვანე, ეგეთი? მედი ბიჭო დააყენე რა თორე. არ ისხმება. სად დააყენე? მე ჩაკეტი. ეს ჩაკეტილი ხო არა? მას დააწ. ახლა ჩაკეტილი. მოდი შე. ბიჭო სად არის ეს? ასე ჩამიშდი. დაჯექი. წავი. უბრალოდ თქვენ ვიდეოს გამოწონება არ დაგავიწყდით. და ახლის გამოძე. დავა ბიჭო რაც ბოლო მოაჭირე. დავა. არა ბიჭო დამემტრევა კიდე ავარიაში მოხდები მე კიდე იმაში უნდა ჩავშდი სამ. პოლიციაში არ ჩამაგდო. ხალა. პოლიცია ხო არ. მის სპოილერით გაგიხსნა. ბიჭო, სად მივიდა? რა გინდა შენ? სახელმწიფო კაცო, რა ამი. მეპი აქ მიჩმენებს მაგრამ GPS. GPS. აი მოვედით. ბიჭო, ტელეფონში მისხავ. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი. ჩამოდი კაცმა. პუტინის ნომერი თუ წამოდი თავი დავესხათ ბიჭო მოუკლათ. აი ასე უნდა უქნა. მაცადე, ასე უნდა უქნა. ბამ ბამ ბუმ ბუმ ბუმ. ბამ. წამოდი აქ ჩემი ნაცნობები მყავს წამოდი. ა? წამო ნაცნობები მყავს კაცო. წამო ბიჭო მანქანა არ მოვტეხო, აი მიღალატ ამან. აბუეთრი მაგრამ. ისე შენ რომ ძებდი ვეღარ იმას. აუ ბიჭო რა. დაუქნათ. წამოდი ჩემი უფროსი უნდა დაგათვალილებინო. ბიჭო მანქანა რომ მოვტეხოთ. რა ბიჭო პოლიციას უნდა გავარჩენ, ვერ ხარ შენ მოტორს. აუ ეს ვინ არის? ისე ჩავდი. დავშორდი წამოდი მეგობრები აღარ ვიყოთ. ო დავინდო. წამოდი აქ შიმი ჩემოდი. აუ ეს ვინ არის? გარაჟი. გარაჟი აი პოლიცია. გარაჟია. წამოდი აი აქ არის, აი ჩემი უფროსი აგერ არის რა. აგერ. სალამი. აი დასაგზე. აქ მუშაობა მინდა რა. რა მუშაობა გინდა ბიჭო? აუ ბიჭო და მოწ. აგერ. ხო, კი არ მომკვდარო, რა უნდა მომკლავდეს კაცო. გამოვჯამთერდი ასე მოედი ხო. კი მომწონს შენ რომ მანქანა მაჩუქე ბიჭო. რას უყურებ კომპიუტერში? არაფერს. კაი ხო ბიჭო, საკეთებ შენ. კაი ხო, მაშინ კარგად რა. კაროჩე მეც ეს უნდა გადმოვიდი ახლა. ბიჭო, წამოდი. უკან ეზოში გადმოდი რაღაც უნდა განახო. ბიჭო, წამოდი წავიდეთ სახლში ერთ და დავემშვიდობეთ. დავემშვიდობეთ მაყურებელს. აუ ერთ დადექი, ჩემ წინ დადექი პროსტო. მოდი ჩემ წინ დადექი. რატო უნდა დაემშვიდობო? აუ კაცო, 12 წუთია უკვე ვიღებ ვიდეოს მაგ. თავად დღესაც მის ვიყიდეთ გარაჟი. ხო და შემდეგ. ეი დაქ ჩემ. ო. დადექი ასე, კარგად დადექი. ბიჭო რატო? აუ ეს ვინ არა? მოდი რაღაც უნდა განახო. ერთ წუთი მეც ასე დადექ ახლოს. ესაც ვინა ტაში. ამას გააკეთე? აა, გიტყა თავში. ამა. ბიჭო, აბა რა ეს ყველა იცის, აჰა. ეს. შენ ასე ფეხის ქნება შეგიძლია ბრატ? ეს შეგიძლია? აჰა. ერთად ხარ შენ. ეს შეგიძლია? დაგადო ეს ფეხი ახლა. მო. დაგადო ეს ფეხი, რატო რაღაცი. დამადი. აჰა, ესეც ვიცი მე. გიხმარ. ეჰე, რა შატლები ვიცი. ასე იცი უკვე? ე ბიჭო. დაჯმანების კეთებაში მელია კიდე. აუ მეც შემიძლია. ტარარარა, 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 ტარარარა. წამოდი, ხო სახლში მიგიყვან. ბიჭო, შენ იმაში მიმიყვანე რა მანქანას. სახლში მიგიყვან ბიჭო და მერე ის. ე ბრმა ხარ. ო ეს ჩამიჯდება ეხა მანქანაში. ფული რა. აუ სად დავჯექი? უკან დაჯექი, უკან დამიჯექი შენ, წინ რომ მიჯდები. რა უკან დამიჯექი აი ეს. უკან დაგიჟდი არა ის. უკან დაჯე ბიჭო, წინ დაჯდე უკვე. რა მინდა უკან კაცო შენ მობიხო. მოვაპროდმა. ერთ წუთი ცოტა უნდა გავაერთოთ რა. ბიჭო, ადრიფტავე, ჩემ მანქანასთან მიმიყვანე. სახლში უნდა წაგიყვანო ბიჭო სახლში. და მანქანასაც ავწევ რა. არა მანქანასთან. მანქანას. ბიჭო ვიდეოს დავასრულებ და მერე მიგიყვან. აა ხო მანქანა უნდა ჩავიაროთ ბარემ და მიგიყვან. სად არის? ხო, ვიცი მე მახსოვს გზა. აუ, დრიფტი ბიჭო. გამორჩე რა. სად არის შენი მანქანა? ერთ დავაპაუზებ და ოდესაც მივალ. კარგად მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო და შემდეგ ვიდეოში შეგხვდებით მალე.